27 წლის ლევან ქასრაშვილის ერთი ჩვეულებრივი დღე ბევრი ტყიბულელისათვის მსგავსი და ნაცნობი გარემოთი იწყება. მეშახტეების ოჯახში გაზრდილი ახალგაზრდა კაცი შავი ოქროს მოპოვებაში საკუთარი წვლილის შესატანად ყოველდღიურად ერთსა და იმავე გზას გადის. მესამე საექსპლუატაციო უბნის უფროსის მოადგილის მოვალეობას არც თუ დიდი ხანია ასრულებს, თუმცა 30 კაცამდე ბრიგადის ხელმძღვანელობას თავს შესანიშნავად ართმევს. ყოველდღიური რუტინის მიუხედავად, რაც მეშახტე კაცის პროფესიას თან ახლავს, განწყობა ყოველთვის ამაღლებული და პოზიტიური აქვს. ეს ხალხოეთებთან ურთიერთობას საკმაოდ უადვილებს. ვუშალოთ ამ წუთისთვის, ჩვენ ვუშალოთ 4 ჰორიზონტზე, წმენდით სამუშაოებს ახორციელებთ ცენტრალურ კვეშლაკში. ფუჩიკანისგან გასუფთავებას, იგივე ლიანდაგის და მთლიანი კვეთის კვეშლაკის კვეთის. ძირითად სამუშაოებს ვასრულებთ მაგეთ მაგზერტილზე ამ წუთას, ჩემი ბრიგადით და თვითონ მეც. არის დღეები, როცა მამაც და ძმაც მასთან ერთად ჩადიან შახტაში და ერთდროულად ვებრუნდებიან მიწის ზედაპირზე. იმასაც ამბობს, ჩემი ხნის მამას მარტო შახტაში მუშაობის სტაჟი აქვსო. თურმე ბაბუაც ძველი და სტაჟიანი მეშახტე ყოფილა. ასე რომ ტრადიციამ თავის იქნა და როცა პროფესიული არჩევანის დრო დადგა, ტექნიკური განათლების მიღება გადაწყვიტა ინჟინერ-მექანიკოსის კვალიფიკაციით. თუმცა მისი უმთავრესი და უპირველესი ხელობა რადიკალურად განსხვავდება იმისგან, რასაც დღეს ემსახურება. ლევანი 4 წლის ასაკიდან ხატავს. ხატავს ყველაფერზე, ყველაფრით, რაც კი ხელში მოყვება. სახელოსნო, რომელიც საკუთარ ეზოში მოიწყო, შახტის მძიმე მტვრის დაფერთვის შემდეგ საუკეთესო თავშესაფარია მისთვის. სადაც მუზები ხშირად უსაფრთხებიან და ბახუსმორეულს ულამაზეს ნამუშევრებს აქმნევინებენ. ძირითადად ზეთის საღებავებით მუშაობს. საკუთარი ხელით აკეთებს ჩარჩოებსაც, თუმცა ბევრი სურათი დღემდე დაუსრულებელი აქვს. ყველაზე ხელსაყრელი მასალა მისი ფინანსური მდგომარეობის ხელოვანი კაცისათვის, სხვებისათვის უკვე გამოუსადეგარი მინის ნარჩენებია, რომლებსაც კაცრით გრავირებას უკეთებს და მეორე სიცოცხლეში თაბერავს. ხატავს, ჭრის, კვეთავს ქვასა და ხეზე. უკვე 60-მდე სხვადასხვა ნამუშევარი აქვს და თითოეულს რუდუნებით ეპყრობა. სიახლეა ეს ქვას პირველად შეგვიჭიდე და ნახო გადაგომი ბოლოში. ყოველ შემთხვევაში დაღლას ჩემთვის არსებითი მნიშვნელობა რა გადონეზონა დავიღალო სამსახურში. თუ კი მომაკითხავს ის ჩემი მუზები, ყოველთვის ვთილობ, რომ იმ განთვითმობიყო ისე ამ ჩემ საქმეში, რომელიც კიდევ ამ პირველი არის ჩემ ცხოვრებაში. აქვს პერიოდი, შეიძლება რამოდენიმე დღე გადააბას და მუდმივად ხატოს ან რაღაც აკეთოს. არის პერიოდი, აქვს შესვენებები და პირიქით ვეუბნები, რომ ლევანი რაღაც დახატე და იქნებ რამე სიახლე შევიტანო ჩემს ნამუშევრებში. ვცდილობ ყოველთვის, რომ ხელი შეუწყო და რითიც შემიძლია დავეხმარო, თუნდაც ნამუშევრის გაკეთების დროს ჩემი აზრი გამოთქვა, შევუფასო. ასევე ვცდილობ რაღაც საღებავები შევუძინო, რომ გავახარო, რომ სტიმული ქონდეს, რომ დახატოს. განსხვავებული მასალა, რაზეც მუშაობს, ჩვეულებრივი კვერცხია, სხვადასხვა ზომისა და სხვადასხვა ფრინველის. კვერცხის ნაჭუჭის კვეთის იდეა ვირტუალურ სამყაროში ნანახმა ნამუშევრებმა უკარნახა. პირველი კუსტარული საჭრელი აპარატიც საკუთარი ხელით ააწყო. ფული არის იმ განხრით, რომ კვერცხის ნაჭუჭი არ პატიობს შეცდომას. აი ტილოზე დაუშვათ. თუ კი რაღაცა კონტური შემეშლება, შემიძლია ეს გადავათეთრო და დავამუშავო ისე, როგორც საჭიროა მან. საკმარისია ერთი ჭრაც შეგეშალოს, რომ უკვე ეს კვერცხი გამოუსადეგარი. ამ უნდა შეცვალო ზეთ სპეციფიკა იმ ნამუშევრის, რასაც გეგმა. თუნდაც აი ავიღოთ ეს პატარა ნამუშევარი, რომელსაც ერთი დეფექტი აქვს და ამ დეფექტს გაჩვენებთ. აკეთ, აქ უნდა იყოს მთლიანი ხაზი, როგორც არის აქ. მაგრამ ეს ახ შეუმჩნეველი თვალისთვის უკვე იპარება, იმიტომ რომ ზის მთლიანობაში და არის ესეთი სირთულის ნამუშევრები, სადაც დაუშვათ რომელიმე ფრინველის ამოჭრა მინდა თუნდაც ესემთო. ესა ჭადრის ფოთლების იმიტაცია მაქვს გაკეთებული, აკრო თითოეულ მათგანის რომელიმე ნაწილი იყოს კატეხილი, აღარ აიქმება. აღარ აიქმება ისე როგორც ფოთოლი. ეს განსხვავება არის და ეს სირთული არის, ამაში რომ ჭირდება ხელის მყარი მარჯვენის ძალა, ესე ვთქვა. და კაი სუფთა აპარატი, რომელიც სამწუხაროდ ჯერჯერობით არ მაქვს. დაკვეთით მუშაობა არ უყვარს და არც გამოსდის. ერთი დაუმთავრებელი პეიზაჟი ისევ მისი მუზის გაღვიძებას ელოდება. სწორედ მუზის და სიყვარულის დამსახურებით 6 წლის წინ მომავალი მეუღლის პორტრეტი შექმნა. თბილისში ერთ ჩვეულებრივ აქციაზე ხალხის მასაში შენიშნა გოგონა, რომელმაც მისი გული სამუდამოდ დაიპყრო. როცა ყოფითმა ფაქტორებმა ახალგაზრდა წყვილის ტყიბულში დაბრუნება განაპირობა, თამარს ერთი წუთითაც არ უნანია მშობლიურ გარემოსთან შელევა.
იმდენად კარგი ადამიანია, იმდენად დიდებული ბუნება აქვს და მის გვერდით იმდენად კარგად გვცნობ თავს, რომ ამ ხელას იშორეს ჩემი ოჯახის მიმართ და მშობლების მიმართ ვერ გვცნობ. იმიტომ რომ მე ბედნიერი ვარ მასთან ერთად, სადაც ვარ, ჩემ შვილებთან ერთად, რა თქმა უნდა, და მის გვერდით ვიქნები მუდამ, სადაც არ უნდა იყოს. ლევანმა დამოუკიდებელი ცხოვრების გემო საკმაოდ ადრეულ ასაკში გაიგო. 13 წლიდან მუშაობს. ბევრი სპეციფიკური სამსახური გამოიცვალა, მათ შორის 6 წლის განმავლობაში შარდენზე ბარმენის საინტერესო პროფესიას ემსახურებოდა. დავანებე ბარში დგომას და ბარში მუშაობას თავი, ხილად ვამბობ ხოლმე მას, რომ თეთრი საროჩკა გავიხადე და სპეცი ჩავიცვი და მუშაობ ხა. ისე, ну, თავი ბოლო ადამიანები ვართ და ყველაფერი მაინც ბოლოში მატერიალურზე დადის. და იმ მატერიალური შემოსავლის უკეთესობის პერსპექტივა იყო კრიბულში იმ პერიოდისთვის. ну, ამიტომაც გადავწყვიტე და ჩამოსულიყავი აქ. ლევანის მრავალმხრივი ინტერესთა სფეროს კიდევ ერთი საინტერესო საგანი ფიტულებზე მუშაობაა. ეს ხელობაც თვითონ შეისწავლა. ძირითადად ახლობელი ადამიანები უგზავნიან ნანადირებს. თორემ ჩემი ხელით ქათმის დაკვლაც არ შემიძლიაო, ამბობს. სახში, სადაც მეშახდეთა დიდი ოჯახი ერთად და მშვიდობიანად თანაცხოვრობს, ყველაზე დიდი სიხარული პატარა ანანოს და მარიამს შეაქვს. მართალია, გოგონები ჯერ მხოლოდ გაურკვეველ ფიგურებს ხატავენ ფურცელზე, მაგრამ ერთი რამ უდაოდ იციან: მამა ნიჭიერია. როგორი მამი გოგყავს? ნიჭიერია.